ლაფანყურის სპეცოპერაციის გამო ძეებით პანკისის ხეობის მოსახლეობა უკმაყოფილოა. ლობოდას ოპერაციის დროს დაღუპული პანკისელების ოჯახის წევრები გამო ძეების დაჩქარებას ითხოვენ. ხეობაში უკმაყოფილებას იმასთან დაკავშირებითაც გამოთქვამენ, რომ ლაფანყურის მოვლენების მონაწილე რამდენიმე ადამიანი კვლავ ძველთანამდებობაზე რჩება. თემის დეტალებზე პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს. გიორგი, თანამდებობის რომელ პირებს ასახელებენ პანკისელები და გააკეთა თუ არა ამ საკითხზე კომენტარი რომელიმე ძალოვანი უწყების წარმომადგენელმა? შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიტერორისტული ცენტრის კახეთის სამმართველოს უფროსი სანდრო ამირიძე და ამავე სამმართველოს თანამშრომელი პანკისის ხეობაში ემზარ მაჩალიკაშვილი. სწორედ ამ ორი პიროვნების მიმართ აქვთ პრეტენზია პანკისელებს. როგორც ლოპოტის ხეობის სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი პანკისელების ასლან მარგოშვილისა და ბაჰაუდი ალდამოვის ოჯახის წევრები აცხადებენ, ეს ორი ადამიანი საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული თავად როგორც ლაფანყურის მოვლენების დროს სპეცოპერაციის კუთხით, ასევე ეს ამ ორ ადამიანს ისინი ასახელებენ ცხედრების გადაცემის დროს მოლაპარაკებებში აქტიურად ჩართულ პირებად. საინტერესოა ის ფაქტი, რომ პანკისის ხეობაში პანკისის მოსახლეობა აცხადებს, რომ ამ დრომდე გამოძიება ამ კუთხით არ დაწყებულა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ თავდაპირველად პროკურატურამ დიდი ხანია უკვე გამოძიება დაიწყო ლაფანყურის მოვლენების, ახლა კი უკვე ამ საქმის გამოძიება გადაეცა შინაგან საქმეთა სამინისტროს. რაც შეეხება ამ ბრალდებებს, ჩვენ დაუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროს ministros ვთხოვეთ ამ საკითხზე კომენტარი და ველოდებით, რომ უახლოეს დროში სანამ სიუჟეტს გავამზადებთ, კომენტარი შინაგან საქმეთა სამინისტროსგან უკვე იქნება. მადლობა, ეს გიორგი მანჯავიძე იყო.